თუ ქრისტიანულ მორალს ვიზიარებ, რამეს ვიზიარებ, ну, რა ვიცი, არსად არ წერია, რომ შეგიძლია უმიზეზოდ ადამიანს რომელშინ არ გერჩის, არაფერი რო არ ხდება, აიღო და თავში ჩაარტყა. პირიქით ქრისტიანულ მორალი გეუბნება, რომ ისიც თუ აგრესორია, შეიძლება ზოგადად ის უნდა გიყვარდეს, ანუ რაღაც აი ზე ადამიანურ მოთმინებას და სიყვარულს ქადაგებს, მაგრამ ну, აი მინიმუმ ის მაინც გვესმის, რომ სხვა ადამიანს უმიზეზოდ არ უნდა დავესხათ თავს, არ უნდა ვცემოთ, არ უნდა მოკლათ, არ უნდა გავძარცვოთ და ასე შემდეგ. ანუ ეს ხო პრიმიტიულია. აი ეს ყველაზე დაბალი ქრისტიანობის სტანდარტი წარუდგინოთ ჩვენ საზოგადოებას. აი უპრიმიტივესი. როგორ შეიძლება ადამიანს მიხვიდე და უთხრა რომ აი ქრისტიანი ვარო, მაგრამ ზოგადად ჩემთვის მოსულავა ესე რომ ადამიანს ხედავ ქუჩაში და თავში ჩავარტყავ. ან მაგალითად შეხედო რაღაცას და თუ გავღიზიანდი არ მომეწონა ეს ტიპი, დავიჭირო და გამოვაწყობო სადაც სარდაფში ჩავკეტო და იქ ვაცხოვრო, ან ვაწვალო, ან რა მოვკლა, ან ფული წავართო. ეს ხო, ну აი ასე ხო ვერ იტყვის ასეთი ადამიანი, რომ ის ქრისტიანია. ეხლა წარმოგიდგენთ ასეთი ადამიანი, რომელიც სრულიად როგორ გითხრათ, რაღაცა საბაზისო ქრისტიანულ პირობებს აკმაყოფილებს, გადმოვიტანოთ მისი წარმოდგენები ჩვენ რეალობაზე. ავიღოთ ნარკოპოლიტი. ადამიანი მოდის და სახში აქვს რაღაც ბუჩქი იზრდება. მე ამ ბუჩქი გაიზრდება, რაღაც ბუჩქია რა. არც უამრავი სხვა ბუჩქი უფრო საშიშია, მაგალითად ვარდი, ეკლები აქვს რაღაცა შეიძლება გაიჭრა რაღაც. ანუ სხვა ბუჩქები არსებობს. ამას კანაფის ბუჩქი აქვს. გაიზარდა ეს ბუჩქი. გააშრა ბუჩქი. მოწია რისაც დარჩა. გააგზავნა ცხოვრება. არც ერთი ადამიანი სამყაროში არ არის, ვინც დაზიანდა, ვიზეც იზალა ამ ადამიანმა, რამ ექნა, ანუ უშუალოდ არაფერი არ გაუკეთებია რა. თავისთვის ზის სახში, რა ვიცი, უყურებს ფილმს და რაღაცას ეწევა. აი წამოვიდეთ ეს სიტუაცია. შეიძლება რომ ქრისტიანმა ადამიანმა თქვას, რომ ეს კაცი დასაჭერი არის. აი თუ რამე ესმის საერთოდ ადამიანობაში, ქრისტიანობაში. უბრალოდ ელემენტარული საკითხია. ადამიანი ზის სახში. აქვს ბუჩქი. ამ ბუჩქს აშრობს, როცა დრო მოვა, მერე ეწევა. არავის არ აზიანებს. არავის მიერ ზიანი არ მიუყენებია. ადამიანი არის, რომელიც უჩივის. არ არის ადამიანი, რომელმაც რამე საკუთრება მაინც დაკარგა, ან ფიზიკურად რამე ზიანი მიიღო. და ვიღაც ადამიანები მიიჩნევენ, რომ შეიძლება შეუვარდე ამ ადამიანის სახში, ანუ ხელყო მისი საკუთრება, დაიჭირო ის და გამოაწვევოთ ციხეში. აი ეს ხო შეუძლებელი რომ იყოს ქრისტიანული. და ხა წარმოვიდგინეთ რომ ადამიანები რომელსაც პრეტენზია აქვთ ქრისტიანობაზე, არათუ ქრისტიანობაზე, არამედ იქეთ, ანუ პრეტენზია აქვს რომ იქეთ ასწავლიან სხვას, ანუ ხადაგებენ ქრისტიანობას ამ შემთხვევაში ეკლესიაზე საუბრობ, ამ ხალხმა, ვინც კანაფის გამო ადამიანების ციხეში დაჭერას უჭერს ხარს და მათ შორის ბევრი ასეთი, უბრალოდ არ იციან რა არის ქრისტიანობა. ხვდებით? აი რა მარტივი ტესტია, თქვენ გონიათ რომ ჩვენ რაღაც ნარკოპოლიტიკაზე ვლაპარაკობთ და მე საერთოდ არ ვლაპარაკობ ნარკოპოლიტიკაზე. მე ვლაპარაკობ პრიმიტიულ ტესტზე, ქრისტიანობაზე. რაღაც ადამიანურ საბაზისო მორალზე. აი ქრისტიანობა ჩვენს ბევრ უფრო მეტიც არის ვიდრე უბრალოდ ეს, მაგრამ აი ამასაც ესეც თუ არ გესმის, შენ ნახდად არ ხარ ქრისტიანი. ხო წარმოგიდგენთ რა შემდგომარეობა სიტუაცია, ადამიანი თავისთვის ცხოვრობს, არავის არ ერჩის. არაფერს უსს არ აკეთებს. მეორე ადამიანი არ იძებნება რომ უჩილოს ამ ადამიანს, რამე დამიშავა. და იძებნება ხალხი ვიღაც ადამიანები, რომელსაც უბრალოდ არ ევასება ამ ადამიანის ცხოვრების წესი. ამიტომ ხარს უჭერს რომ ვიღაც ადამიანები შეუვარდნენ ძალის გამოყენებით, პოლიცია იქნება თუ სუსი იქნება თუ სხვა ტიპის ძალოვანი და ციხეში, თქვა 6 ან 10 ან 20 წლით, ან ზოგ შემთხვევაში სამუდამოდ გამოკეტოს. ხო და ეს არათუ არ არის ქრისტიანული რაღაც აი სატანისტური რელიგიის კულტის ნაწილი თუ შეიძლება იყოს და ადამიანები ვინც ამას ამბობს, თაგვეს სატანისტები არიან, ქრისტიანული გადმოსახედნელი, ქრისტიანები კი არა, სატანის მხარეს არიან. და უბრალოდ რა უცნაური სიტუაცია, ერთი მხრივ რო კითხო ადამიანებს, რომ აი ქრისტიანი ხარო? კიო, რა ვიცი, 80% მოსახლეობის შეიძლება მეტმა თქვას, რომ ქრისტიანი არისო. რაღაც წესებს იცავენ, ეკლესიაში დადიან, ქრისტეს სახელს იხსენებენ. აგერ ქუჩაში დავდივარ ხოლმე, დაინახო ადამიანი, დაინახოს ეკლესია და პირჯვარს გადაიწერს. ეს შვენიერი. ხო და ამ ხალხს ბევრს მათგანს უბრალოდ არ ესმის, ელემენტარულად არ ესმის, რომ არ არის
ქრისტიანული ასე ქცევა. თავრობამ თქვა, რომ ვიღაც ადამიანს გაუშვებ 6 წლის ციხეში, თუ მას აქვს ერთი ბუჩქი რაღაც სახლში. რო ვკითხოთ, ვინმე საზიანებს? არა. რამე ზიანი დაადგა რომელიმე ადამიანს ან რაღაც ესეთი საფრთხე დაემუქრა? არა. და რატომ უშვებ ციხეში? აი, იმიტომ რომ ასე გამისწორდა. იმიტომ მე უბრალოდ აი აგერ საჯაროდ ვამბობ, ნებისმიერი ადამიანი, გინ ღვთელი იყოს, გინ რიგითი ადამიანი, რომელიც უბრალოდ თავს რელიგიურად მიიჩნევს, მე გეუბნებით, რომ თქვენ ქრისტიანობის არაფერი არ გესმით, თქვენ თუ კანაფის ბუჩქის გამო ციხეში ადამიანის გაშვებას უჭერთ ხარს. უბრალოდ არაფერი არ გაგიგიათ. თქვენ შეიძლება ვიზუალურად ქრისტიანს გავდეთ, ან ქცევით რაღაცას, ან რაღაც ტექსტები გქონდეთ წაკითხული, მაგრამ არც კი იცით რა წაიკითხეთ, არც კი გაგიგიათ, წაკითხვის უნარი არ გქონიათ მაშინ.